მოვფრინ ავ თბილისი YouTube ლიგაზე წავედი. მოგესალმებით, თქვენი საყვარელი ტურნირი დღეს შეგვიძლია დაბრუნდეთ. ის რასაც ასე ძალიან იცხოვ. ჩვენ ჩვენ მაქსიმუმ გავაკეთეთ. სამწუხაროდ წავობით, მაგრამ გიდა ამისთვის სიამოვნებით. კი, მართლა მივიღეთ სიამოვნებით. ო, მასე 3:30! 3:30! ჯასპორტ შაკა. ო, როგორი შეცდომა და 4:30. 4:30. არის ბალანსი. და აი ეს ეს ჯასპორტი დღეს გვაქვს. ამ ხან აგურ თამაში. ხარჯო, აგურო. დადები ვიდეოს. კი, YouTube. ფოტო შეიძლება ის ხარჯო. კი, მაგას ვიდეოს. აი ეს ჩატარდა პირველი ვარჯიში და კვირას სპეციალური თამაში გვაქვს კორნერთან და ნახეთ აბა რა გარემო იქნება. სულ სავსე იქნება. დილა მშვიდობისა, უკვე აგერ ლევანას აქარი, ეხლა უნდა გადავიღოთ რამე. მე ჩანზე ვარ. ჩანზე ვარ, თორე ხედა 5 საათი მედინა სულ. ნახეთ აბა რა გამოგვიგვა დღეს. ჯას აქ არის? არა. ვინმე არის აქ? კი, გიო. გოსა, ხა ხოძე? აი, სამყარო გუცების. ეს ბრაზილი. ეს მართლა მაგის მოწერილია? კი, სამოწერა კი, აეროპორტში ნახეს და ასეთ ჯორჯიანო მოწერილის ხელი. ხო, აი ეს არის მეიქი ის, აი გასულიცო. ცალის ყველაზე ახალი ეს არის. აი, მე და ის გამოდის, ამის დაბალკელიანი გამოდის, სტაფილოსფერი იქნება. აი ეს 2GX, ეს 2, ეს ის ახლებია. აი ეს ამკენს. ეს მე შეიძლება. აი ვიცებს ახლა პირველად ვიცხებ. ანუ პირველად არა, ადრე ვიცხებ, მაგრამ ეს იმინა ეს ამას ია იმარა ეი ენა გადოი აბა გამიშია ხოლმე დიდი გორას არა გაქვს დიდი კაიე ფილი ჩას რა ხდება აქ აბა ამიხსენ ხა და აი ხო ნახტები აქ ხატავთ ხალხს სამხატვრო აკადემია გავხსენეთ მოკლედ ჩას სამხატვრო არ უყან ხატვარი მომწიეთ ნაპოლიდან ნაპოლიდან ხო და ყავს სატესტო სამ ხარი თავგულია ტესტავდი ხა მატერია ჩინური მატერიაა და გვინდა გავიგოთ მოკლას თუ არ მოკლას ესე წერია ნო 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 ვეი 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 გამარჯობა ნუ ეს საცელი ექსპერიმენტია ჩაბაძის ქუჩიდან ეს არ აუშას კაცო აი ამას მაინტერესებს ამოვა საკუპანტი ბავშვი და ეს რუსი ბავშვია, მაგრამ რუსები ძალიან კარგები თორმე. მოდი შენ შენ სამარი შენ. მოდი შენ შენ დაიხატები. ვა.
Puchu kai shem khatvari da Royals win atres. Insa keni. Ha, shen. Shen. No, ona. Dale. Dale movida, ha. Coach, coach. Legendarul Khasiadze. Neru. არ ნერვი რა თქვა? მიგულახა და აღარ ნერვიობს. შუაში და ითხო გულს. ბანოს მე დაგიძახებ, გულს დაგიძახებ. მარტო ხარ. მიიღებ თუ მე ანუ ერთით დააბრუნებ უკან ან რასაც გინდა იზამ. კოსტა თუ მოედანზე ეგრევე კოსასაც. კოსტას ახლა ვისი ახსნა ჭირდება, ეს ფორვარდი ხარ და იქნები სტოლბიკად. ბურთი მოვა დააგორე. What? Bro, what are you talking about, man? ნახე, მათი გადის კრაიზი. მე ხო აღდგებოდი ხოლმე და სულ შეძლებდი ხოლმე. მე ხა არ დაგიჩენები წამოვა. ნიკო, ვინი, დინიო, გუნდო, you pass the ball to. ხა. არე ნერვიულ, არე ნერვიულ. მოგესმინე. და ხო, კოუჩი, კოუჩი, განწყო. Sounds weird. Shua shua. Kaiziar, shua shua. Sad khar ay ore. Ay pirdapir Istanbuldan chamovida. Galatasarayshi qavto da transferi gaqesa chasqo. Migida. Kana mikhada. No, esto igual tamashoda. Moasa. Moasa. No, ipro dasano chamovida me moasa. Da ende yaro dres akvarda pitsem zavekhmarebi imedia, chemi maksimum zavde moeda. Kai kho. Sad khar. Ke. Mara თავიდან დაიწყე 1 2 3 შეხედე. თავინა გარჩე, ხასიათისთვის ვიღებ ასო, ვიღებ ასე რომ ხასიათი გამომხედა. მე მე უკვე აი უკვე, აი ნახე გარემო. აქ ვართ, უკვე მზად ვართ. ჩაცმულები. ძალიან მაგარი გარემოა, მაგრამ ოდნავ წვიმს. ნუკი, ნომერი 9. ყვარა, ნომერი 11. თავინა სამინაზვარ და შევიპარები. ნომერი 1. დაიწყო თამაში და ძალიან უკან ვართ ახლა მე მგონი. ცოტა ჯასამ უნდა აიწიოს. ელა, ელა, ჯიკარი ხარ? დარტი, დარტი! აი ეგრე! მოვიდა, მოვიდა! ვო, შენი გადავჩით. ყარა, ყარა, უთხარი დაარხა. დიდია. აცულება იქნება ამ მომენტში. ო, აქ საფათო კაცი ჩაერთო თამაში. ნუგი ძალიან საფათო კაცია. საფათოა ძალიან, ამბულად. შაკო ნაპოლიტანა გავიდა. სიური თუ იქნება როგორიც. თამაში აქ დაიწყო არა. ფეხებს შორის გაუძრინეს კოპის ნუგის დაცვა. უთხური. ურამწვავე ცაცია აქ ნუგის საფათო წავიდა ბუზი ძალიან. სენიორ კვარაცხელი აკეთებს საგოლე გადაცემასთან მეკარემ აიგო. ნუგი კარგად ჩაერთო ჯერჯერობით თამაში, მწვავე მომენტით შექმნა პირველივე წამებზე. მათე ნუგი. მათე მიიღო ჯარიმა აქ იყო. არალეგალური გათამაშება იყო? ხო, ჩვენგან არ გამოჩნდა კონკრეტულად რა დაშავდა ის, მაგრამ იმატებს სპამფრი მხოლოდ ესე. ვარაცხელია! ვარაცხელია! ასე გააკეთა! ჯასამცენს მოარტყა ბურთი. ისევ ვარაცხელია თუ გააკეთებს ამ მომენტს. ბრაო რუგის. კიდევ ერთი დარტყმა ახაც მეკარესულის ბრაო. ხარდა YouTube ლიგის პირობაზე მოთხოვნებს იდეალურად აკმაყოფილებს ტექნიკურობის თვალსაზრისით უკროსი ყარაცხელია, როგორც შედავ შედება საერთოდ კარგა. რო დლამაზე სეივი ვნახეთ. არა უშა. იგი რა კარგი პასია. დააჩერა ყარამ. აბა, ურა კარგი ჩანაფიქრი გონდა, რა კარგი ჩანაფიქრი გონდა. მაგრამ იქით ფლანგზეა დააყენა საერთოდ ყველა მასაჯდეს. ხო, ნორმალი. ხო.
ხო მაგრამ ეს მე მარგვენია და ფენა პლანგი მივხვდ ძმების გუნდი არა შემდეგ არიმა შაკო ვარაცხელია კარგი ამეკარე ამ მომენტში იანზე მე ასე მომე ჩვენა თვითონ ბრაიანმა არიყო მაგრამ კარგი იქნებოდა ნამდვილად კიდევ ერთი გრძელი პასი მეკარეს უარდება ბურთი და მათემ გაიტანა მაგრამ მე მგონი არა მე მგონი მეკარეზე მინიმუმ გადასახედია ეს მომენტი კი კი ამას ამ გადასახედია ეს მომენტი გამეორებით ნახოთ აქ გამოვიდა მეკარე ო ა მე მგონი ჯარიმა ნაკლებად არის იმიტომ რომ ნახოთ სვანი ეს ჩაგდება ეს რაკურსი კარგი იქნება ალბათ შესაფასებლად არის არანაირი ჯარიმა არის არის ჯარიმა არ ეხება მათე მეკარეს ჩაითვალა ეს გოლია 1-0 მათემ დააწინაურა ნუ ყოველ შემთხვევაში იმ რაკურსებიდან რაც ნახეთ და ყველაფერი ამომწურავად ნახეთ გოლი უნდა ჩათვლილიყო მეკარეს გაუჩურდა ბურთი ხელიდან და 1-0 ჯასპორტმა არ არის ზუსტი სვანი და არტა ჩაფიფოთო კორნერი ძევს მოხდა ბურთი და ისე რომ კოკი ტექნიკური წუნია აქვს ძალიან ფეილ პლეურად შაკო და ზარალებულ მეტოქეს აბა ხლაბუტოვის ეს ჯარიმა და აბუსოვი ამ გოლის ავტორი რა ხელოდებოდა მეგონი კარგად გამოიწია გიო ბარბაკაძე გამოეცალა გამოიყვანა ფეხბურთელი იმ ზონიდან მეკარეც გოლი სწორედ ამაზე აპელირებდა კარგად დაარხა ძალიან მართლაც ხლაბუტოვა ძალიან ფოტო რა ფოტო ამ ფოტო რა ანუ პირველი თამაში დამთავრდა 1-1 გაიხარ, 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 გაიხარ,